ესპანეთი საფრანგეთისა და პორტუგალიის ტერიტორიაზე ქარიშხალია. ათასობით ადამიანი ელექტროენერგიის გარეშეა დარჩენილი. ესპანეთის ზოგიერთ რაიონში ქარის სიჩქარე საათში 140 კილომეტრს აღწევს. ქვეყნის შინაგან საქმეთა მინისტრმა მოსახლეობას სახლში დარჩენისაკენ მოუწოდა. მეტეოროლოგების თქმით, ესპანეთში შტორმი დიდხანს არ გაგრძელდება. ძლიერი ქარია კანარის კუნძულებზე. სტიქიის გამო ადგილობრივმა აეროპორტმა დროებით მუშაობა შეაჩერა. სტიქიის შედეგებთან საბრძოლველად ესპანეთის სამაშველო სამსახურის 20,000 თანამშრომელი ემზადება. პორტუგალიის კუნძულ მადეირაზე კვლავ სტიქია მძვინვარებს. ხელისუფლებამ ქვეყანაში საგანგებო მდგომარეობა გამოაცხადა. გასულ კვირას მადეირაზე ძლიერი წვიმის გამო რამდენიმე ათეული ადამიანი დაიღუპა. საფრანგეთის 4 დეპარტამენტში საშტორმო განგაშის მაქსიმალური წითელი დონე გამოცხადდა. პროგნოზის თანახმად ქარის სიჩქარე იქ საათში 160 კილომეტრს მიაღწევს.